დღესამდე, ამინ. უფალო შეგვიწყალენ უფალო, შეგვიწყალენ უფალო, შეგვიწყალენ. სახელითა უფლისათა უწმინდესო და უნეტარესო მეუფეობა. თანასმევი და ქორწილები ბაწათგან გამოაჩინეთ, ეს თემა ჭეშმარიტად ღმერთმა ჩვენმა უშვებდა ხალხისა, დედოფლისა ჩვენისა, უშრომ მაღლის ქალწულისა მარიამისა წმინდისა კონსტანტინესა იერუსალიმელისა წმინდისა პროკოპისა და წმინდისა მანაწინასარმეთველისა წმინდისა ფართოდ გამამთლებელისა ნინოსა და წმინდისა თოვიმე მციხურისა წმინდისა კირიო კათოლიკოს პატრიარქისა წმინდისა ამბროსი აღმსარებელისა იოანე მამღერელისა და ყოველთა წმინდათა შეგვიწყალდეს და გვაცხონდეს ჩვენ ვითარცა სახიერადთა დაცმება. შეერთების და ანაცების უფალოსო განასუფთეთ და განაზღარეს უფალო შეგვიწყალენ უფალო შეგვიწყალენ უფალო ღმერთმა გალოცეს ლაშა ღმერთმა გალოცეს ამინ. ჩემთვის ძალიან ბედნიერი დღეა დღევანდელი დღე, ძალიან გახარებული ვარ რაღაცნაირად, აი შინაგანად ძალიან მიხარია დღეს რომ ლაშას და ანას ჯვარი დავწერეთ და დღევანდელ დღეს რომ დავასრულეთ ამათი მსახურება მამალისადმი დაიწყო წინდობის მსახურება და წინდობის მსახურება მამალისადმი ჩაატარა ლაშას მოძღვარმა, ვინც ლაშა გაზარდა, ვინც ლაშამ ესეთი გვაჩუქა ლაშა და კიდე მამალისადმი მადლობა გადავუხადოთ დღევანდელი დღისთვის, რომ ესეთი კარგი ადამიანი გვაჩუქა ჩვენ ყველას, ჩვეულ ჩვენთაგანს და მამალისადმი ღმერთმა გალოცოს. მინდა დღევანდელი დღე ყველას მოგილოცოთ და დღეს დამთავრდა ეს მსახურება, ლაშა და ანა გუშინ ეზიარნენ. მათ ყველაფერი გააკეთეს ისე, როგორც წესი და რიგი იყო, როგორც ქრისტიან ადამიანებს შეფერით, ყველაფერი აი დღევანდელ დღემდე მოიყვანეს მათ ყველაფერი წმინდა და სუფთად. და დღეს ჩემი სული ძალიან ხარობს იმით, რომ ჯერ პირველ რიგში რომ ჩემი შვილი, ჩემთვის ანა ჩემი შვილი არის. რაღაცა მის მიმართ მაქვს როგორც აი შვილის განწყობა მაქვს მასთან, როგორც შვილი ისე მყავს ანა და რაღაცა რომ ესეთი კარგი კაცის ხელში რო ჩავარდა, ესე ჩემთვის არის ძალიან დიდი სიხარული. ესეთი კარგი ადამიანის ხელში რო არის ანა. ანა არის უსაყვარლესი ადამიანი, უპირატესი ადამიანი და დღეს ბედნიერი ვარ იმით, რომ ამ ორმა ადამიანმა დღეს რო უყურებდი მათ ძალიან გვარნენ ერთმანეთს. ზუსტად სახარებაში რო წერია წმინდა წერილში, რომ ძვალი ძვალთა ჩემთაგანი, ხორცი ხორცთა ჩემთაგანი. აი მართლა ესე არიან, მართლა აი ერთმანეთისთვის დაიბადნენ. ღმერთმა ერთმანეთისთვის გააჩინა და მერე ერთმანეთი იპოვეს, ერთმანეთი ნახეს და დღეს მათი ეს ერთმანეთის პოვნა დღევანდელი დღე დაგვირგვინდა. დღევანდელი მათი ჯვრის წერი დაგვირგვინდა და მინდა მათ დღევანდელი დღე მიულოცო. მიულოცო მათ და უსურვო დღეს რაც უცნობში იქნა წაკითხული მათთვის. რაც ვითხოვეთ დღეს სიონის სამხედრო ტაძარში, სიონის გუმბათის ქვეშ დგანან დღეს ლაშა და მინდა რომ გაგახაროთ ღმერთმა გაგლოცოთ და ღვთის წყალობა არ მოკლემატეთ მათ მთელი ცხოვრების განმავლობაში. მინდა რომ ღმერთმა დაიბაროს მათი ცხოვრება, ღმერთმა გალოცოთ მათი ცხოვრება და ღმერთმა გაახაროს. რაღაც შინაგანად ისე ავყორი აქ ახლა. რაღაცა შეგინა მქონდა ჩემ შვილს რო წერდა ვიღაცა ჯვარს, ისეთი ეგენი რო გაიზრდა, რომ ჯვარს რო წერდა, ესე შეგინა მქონდა დღევანდელ დღეს. ამ მსახურებას რო ვატარებდი. ჩემთვის ყველა ჯვრის წერა ერთნაირია, ყველას წყვილს ჩემთვის ერთნაირია, იმიტომ რომ მე ვიცი რომ ჩვენთან ჯვრის წერაზე რომ მოდიან, მოდიან იმის გამო, რომ მათთვის ჩვენ მთელი არსებით ვილოცოთ. მთელი არსებით ყოფთ წინაშე, მაგრამ არის ზოგჯერ ჯვრის წერის განსაკუთრებული მომენტები, რაღაცა განსაკუთრებული სიახლოვე რო გაქვს შენ მრევლთან და შენ აი ეს უფრო სხვანაირად არის, მაინც მრევლს რო წერ ჯვარს, უფრო სხვა გულით წერ. ყველას ერთი გულით წერ, მაგრამ აქ კიდე სხვა რაღაც არის ჩართული და მინდა რომ გალოცოთ და გახარებულები იყოთ. დღეს აი ამდენი ხალხი დგას სამსახურებაზე. თითქმის ტაძარი გაივსეს დღევანდელ დღეს ჯვრის წერაზე მინდა ყველას მადლობა გითხრათ, რომ ესე მთელი არსებით იყავით ყველა ამ მსახურებაზე შეერთებულები და ყველა მთელი არსებით ლოცულობდით მათთვის. ეს არის ახლობლება, ეს არის მეგობრობა. ეს არის ნამდვილი მეგობრობა, რომ ყველა ერთად ლოცულობდით დღეს მათთვის. ნამდვილი მეგობრობა არის ეს არ არის მეგობრობა, როცა ჯვრის წერა და ვიღაცა ჭორაობს, ვიღაცა ლაპარაკობს, ეს არ არის მეგობრობა. დღეს ყველა ერთად გავერთიანდეთ, რომ ლაშას და ანას ბედნიერი ცხოვრება ჰქონდეთ. მათი ცხოვრება ღმერთმა დალოცოს და ღმერთმა გაახაროს მათი ცხოვრება. და მინდა რომ დღევანდელ დღეს ლაშას პირობა დავადებინო, აგერ თქვენ წინაშე, ტაძრის წინაშე, აგერ აღსავლის კარის წინაშე და ანასაც მინდა პირობა დავადებინო და მინდა ყველამ გავიგოთ მათი პირობა და ყველა მოისმინეთ ეს პირობა. მე ეს წესად ამოქცე. ყველა ვისაც ვარცემ, ყველას ამ პირობას ვადებინებ ხოლმე და მინდა ლაშათი დავიწყო ეს პირობა და ლაშა დავადებინო თქვენ წინაშე ეს პირობა და თან დარწმუნებული ვარ, რომ ის ამ პირობას უეჭველად შეასრულებს. ლაშა, მინდა შენ დავიწყე. როცა გეყოლება ქალიშვილი და ღმერთი მოგწევს ქალიშვილს უეჭველად. როგორც გინდა შენ ქალიშვილს ექცეოდე შენი სიძე,. ისე მოიქცევი შენ აქს. როდეს მე წარმოიდგენე იმას, რომ შენ ქალიშვილს რაღაცა ცუდად მოექცე, ან მას ყურადღებას არ აქცევ, მე დარწმუნებული ვარ შენში ეს არასდროს არ იქნება. როგორც გინდა შენ შენ სიძეს უყვარდა შენ და ანი, ისე შეიყვარე შენ ანის მშობლები და ყველა მისი ახლობელი, მისი ნათესავი და ყველა მისი ახლობელი. როგორც გინდა რომ აი შენ უყვარდე შენ სიძეს და ისე უყვარდე შენი შვილები და შენი ყველა ნათესავი. ანუ მინდა შენგანაც ეს ფიქრება ავიღო და იცი რომ უჭიროდ შეასრულე და თქვენში დარწმუნებული ვარ, რაღაცა თქვენს მიმართ მაქვს აი სულის სიმშვიდე მაქვს, რაღაცა ვიცი რომ თქვენ ძალიან კარგი წყული იქნებით და ძალიან ლამაზი წყულები ხართ ფიზიკურადაც და სულიერადაც ეგ როგორც ფიზიკურები ხართ, ისეთიები ხართ სულიერადაც და მინდა ეს პირობა შენგანაც ავიღო. რო გეყოლება ვაჟი, როგორც გინდა შენ ვაჟს, ექცეოდი შენ ძალი, ისე მოექცე შენ ლაშას, ლაშას მშობლებს და ლაშას ყველა ახლობელს. ეს მთელი ცხოვრება გახსოვდეთ, იმიტომ რომ ოჯახში, სადაც ოჯახი იქნება, ეშმაკი იქ არ ისვენებს. ეშმაკს არ უყვარს ლამაზი ოჯახები, კარგი ოჯახები, მას ეს არ უყვარს. მას უნდა რომ ყველაფერი არეულ-დარეული იყოს, ყველაფერი არიოს და დარიოს. ამიტომ თქვენ მე ამ საშუალებას ნამდვილად არ მიცემთ, იმიტომ რომ ორივე აღმსარებლები ხართ, ორივე მაზიარებლები ხართ და ღმერთმა თქვენი ეს რწმენის ნაყოფი ღმერთმა დღევანდელ დღეს გამოიგო. ორივე ლოცულობთ, ორივე ღმერთს თხოვდით და ღმერთმა ერთმანეთი გაკონებათ. და დღევანდელ დღეს აი ესე სიონის ტაძარში ესე მოგიყვანათ ორივე და მინდა რომ გახარებული დალოცვებული იყოთ. მინდა ყველა დაგლოცოთ. ღმერთმა ყველანი დაგლოცოთ, მინდა ჩვენი გალობლები დავლოცოთ, რომელმაც ისე კარგად იგალობეს დღევანდელ დღეს. ჩვენი ვაკის გალობლები დავლოცოთ, რომელიც არ აგალობეს დღეს. და მინდა რომ ყველანი დაგლოცოთ და ყველანი გახარებული მამა გიერთოთ, ღმერთმა გაგახაროს მამაო და ღვთის წყალობა არ მოგარტყოს მამაო რომ ესე მოხვედი მამაო და ეს სამსახურებას დაესწარეთ. მინდა ყველას მადლობა მინდა, ყველას უგითხრათ იმის რომ ესე რომ მოხვედით და არ დაიზარეთ დღეს ესე შუაღამეს მოსულიყავით, გვიან მოსულიყავით და ამ მსახურებას დასწრებოდით. ამით ჩანს თქვენი პატივისცემა ამ წყვილის მიმართ. ეს არის უდიდესი პატივისცემა თქვენგან გამოხატული ამ წყვილის მიმართ და ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაგახაროთ და ღვთის კურთხევა არ მოგრებოდეთ არასოდეს. მამასა. მამა ნიკოლოზ სად არის? მამა ნიკოლოზ. მამა ნიკოლოზ შემოსილია. მოდი მამა ნიკოლოზ ამიღოთ. აბა შალვა თმის არ იყოს, ესე მეგონა მე ვიწერდი ჯვარს, ისე ნერვიულობდი, ესე ძალიან კარგად მას და მოკლედ. ერთ რამეს ვიტყვი ჩემო კარგებო, გულწრფელი რო ვიყო თქვენ წინაშეც და ღვთის წინაშეც, რასაც ვუსურვებ ჩემ პირად ოჯახს, ასაკით ჩვენ ერთი ვართ. იმას ვუსურვებ აბსოლუტურად ყველაფერს კარგს, საუკეთესოს ამ წყვილს. ღმერთმა გაამრავლოს, ღმერთმა გაახაროს, ღმერთმა დალოცოს წყალობა ღვთის აურაცხები, როგორც სულიერი, ისე ხორციერი, არასდროს მათ არ მოაგდოს ღვთისგან და ყოველთვის ყოფილიყოს მათთან ღმერთი და ყოველთვის ყოფილიყვნენ ისინი ღმერთთან. ღმერთმა დაგლოცოს, ღმერთმა გაგახაროთ, გაგაძლიეროთ. მე გამიცი ამ გაიხარა არ ვიცი. აქ უკვე იმდენი იყო რა, მამა შალვა თითოეული ჩვენთაგანი საწველი იყო, იმიტომ რომ ყველა კარგად ვიცი რომ ვთქვათ, ანუ რა იყო ჩვენთვის და ვინ იყო ჩვენთვის და ვინ არის და ვინ იქნება. ლაშა ჩემო საყვარელო, შენ ისე ორგანულად ჩაეწერე ჩვენს ოჯახში, რომ თითქოს სულ ჩვენთან ერთად იყავი რა, დაბადებული ხოლმე. აი ეს არის ნიშანი და დასტური ზუსტად იმისა, რომ შენ ჩვენიანი ხარ, იმიტომ რომ არავის არც ერთ ჩვენთაგანს, არც სასულიერო პირებს და არც მრევლისებრს, რომელიმეს ანოს მეგობარს არ გასჩენია რაღაცა მოსხდომობის განცდა შენი მოსვლით. არამედ აი იყავი ისეთი შინაური, რომ რა გითხრათ, აი ორგანულად ჩაეწერე ჩვენს ურთიერთობაში და პირველივე ნახვისას მერე მე და მამა შალვას ვუზიარებდით ერთმანეთს ეხლა ჩვენს რაღაცა განწყობას და ჩვენს დამოკიდებულებას, რომ აი ერთი და იგივე განწყობა გვქონდა ზუსტად რა, რომ აი თითქოს ერთმანეთისთვის იყავით დაბადებული რა. ოღონდ თითქოს არ და არაფერ შუაში არ არის. მართლა ასეა. მართლა ასეა და აი მაშინ არის ადამიანი სრულად ბედნიერი, როდესაც იპოვის იმ თავისი გულის ძოლას, როგორც ქართველები ეძახიან, ადამიანს, რომელთან ერთადაც უნდა ცხოვრები. მე ანუ რატომ მიყვარს იცი ყველაზე მეტად, იმიტომ რომ აი ესე ჩუმად ევედრებოდა ოჯახს, რომ ის ადამიანი გამოჩენილიყო მის გვერდზე, ვისთან ერთადაც ცხონდებოდა. რაღაცას კი არ ეძებდა, რაღაცა აქვეყნიურს და მატერიალურს და რაღაცა სხვა ღირებულებები კი არ ამოძრავებდა, არამედ მისთვის მთავარი იყო სულიერი. და სულიერს ეძებდა და სწორედ დიდება უფალს და მადლობა ეს ყველაფრისათვის, რომ ის სწორედ ისეთი ადამიანი აპოვნება შენი სახით, რომელთან ერთადაც ღვთის მადლით და ღვთის წყალობით თვითონ სწორად მოექცევი ცხონდებით რა. შენც ასევე, ჩემო ლაშა, დარწმუნებული ვარ, რომ შენთვის არანაკლები საჩუქარია ანუ, იმიტომ რომ ანუ ჩვენ ყოველთვის საუკეთესოსთვის გვემეტებოდა, ყოველთვის რა. ვერ შემიძლია. ხო და რა ვიცი, სხვა ვინ უნდა ყოფილიყო მამაო, რომ ეხლა ის შეულებოდა და შენ რომ გამოჩნდი, აი დავმშვიდეთ ყველანი, რომ აი კარგ ხელშია და კეთილ ხელშია. ერთმა გაგაფარეთ წალკი, ერთმა სწორი სიყვარული იცო. გახსოვდეთ ყოველთვის, რომ მიზანში ყავხართ წამოგებული როგორც, ეს არ დაგავიწყდეთ არასოდეს, რაც არ უნდა გიყვარდეთ ერთმანეთი, ყოველთვის გახსოვდეთ და სულ სიფრთხილით იყავით. ერთი რამე დაიმახსოვრეთ. არ არის აუცილებელი ოჯახური სიმტკიცისათვის თქვენი სულიერი სრულყოფილება. აუცილებელი არის ერთი მარტივი რამ, რომ დაიცვათ წესები და კანონები ერთმანეთთან ურთიერთობის. პირველ რიგში არასოდეს უნდა შეაჩვიოთ ვენას ერთმანეთს. ყოველთვის დაიმახსოვრეთ და იქონიეთ ურთიერთპატივისცემა. 100 წელიც რო გავიდეს მერე. პატივი ეცით ერთმანეთს და დაიცავით ის კოდექსი, რასაც უფალი გვასწავლის და რაც მამა შალვამ წაგიკითხა დღეს ეფესელთა მიმართ ეპისტოლეში. ის მოვალეობები და უფლებები, რაც აქვს ქმარს, უნდა იყოს თავი ცოლისა და უნდა ზრუნავდეს მასზე ისე, როგორც საკუთარ თავზე და უფრო მეტიც ქრისტეს და ეკლესიის ურთიერთობას არ დაღმავს პავლე მოციქული და აი ამ საიდუმლო იმიტომ ვყიდე ამ ჯვრის წერას, რომ საიდუმლო თქვენი ურთიერთობა უნდა იყოს მსგავსი ქრისტეს და ეკლესიის. როგორც ქრისტეს უყვარს ეკლესია და მისთვის სისხლი გაღვარა, ისე უნდა იყოს განწყობილი შენ, ჩემო ვასილ. შენც ანუ როგორც ეკლესია დამორჩილებული ქრისტესაო, ესრე დაემორჩილენი ცოლისთვის და გარდა მორჩილება, სიყვარული და პატივისცემა გააქვს მის მიმართ. აი ამ იერარქიას თუ არ გააკეთებ და წესებს თუ არ გააკეთებ, ყველაფერი კარგად იქნება თქვენს ცხოვრებაში და რაც დრო გავა, თქვენი სიყვარული კიდევ უფრო სრული ყოფა და თქვენ ერთმანეთის სიყვარული, უფლის სიყვარული უნდა ისწავლეთ. ცოლ-ქმრობა აქ მიწიური არის ანალოგი ზეციური ცოლ-ქმრობისა ქრისტესა და ეკლესიისა. თქვენ ერთმანეთის სიყვარული და მერე იმ თქვენი საერთო ნაყოფი სიყვარული, რომელსაც თქვენი სიყვარულის ნაყოფად მიცემთ უფალი, შვილები და შვილები თქვენი, უნდა ისწავლეთ უფლის სიყვარულს. და ღმერთმა დაგვიცვათ, ღმერთმა დაგახაროთ და რა ვიცი ეხლა, როგორც ჩვენ ვართ ეხლა გახარებულები და ეხლა თქვენ გუნდში რა ხდება, ეხლა ყველას არ ვაგედგენია ეხლა. ღმერთმა ბედნიერები განყოფოთ არც და უყოვნისამდე. ამინ. აიხარეთ. ბრავო!.